ვარ მრავალშვილიანი, მყავს სამი მცირეწლოვანი შვილი და მქონდა სოციალური დახმარება. ამასთანავე ვიღებდი მრავალშვილიანობის დახმარებასაც, რადგან სოციალური მქონდა. ხუთი თვეა უკვე ესე უმიზეზოდ შემიწყვიტეს ეს დახმარება. ვერ გავიგე მიზეზი, რის გამო. თეა ხორგუაშვილი. ვარ სოციალური დაუცველი, 4 წელი წედი არც მომიხსენეს დახმარება. მიმართეთ და ისევ იგივე ქულა მომივიდა 10000 ქულა მომივიდა იგივე რატომ არ ვიცი ალექსანდრე ორდენიძე ჩაწერეს სარიცხვის მანქანა ეს არის ჩემთვის სახელზე გამოტანილი განვადება რომც გამომეტანა საბუთები ვერ დემას მაინც მომიხსნეს სახელ და გვერდა გუთხათმანი დასუშვილი ცისნამი ჩვენი არჩევისთანავე პარლამენტში განვიხილავთ ამ თემებს რითაც დასაქმდებიან ხალხი და განვითარდება მცირე business